უფლის ისტორია. დავითი და გოლიათი. ეს ამბავი მოგვითხრობს იმის შესახებ, თუ როგორ შეებრძოლა დავითი გოლიათს. დავითი უმცროსი ძმა იყო რვიდან. ის ცხვრებს მწყემსავდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ის მთელ დღეებს მინდორში ატარებდა და ცხვრებს ადევნებდა თვალყურს. ერთ დღეს მისი ძმები საომრად წავიდნენ, რადგან ისრაელიანთა ლაშქარი ფილისტიმელების წინააღმდეგ საბრძოლველად ემზადებოდა. ფილისტიმელები ებრაელების ერთ-ერთი ყველაზე დაუნდობელი და ძლიერი მტრები იყვნენ. მამამ დავით საკვები გაატანა თავის ძმებთან, რომლებიც ბრძოლის ველზე იმყოფებოდნენ. მაგრამ იქ მისვლისას ძმები დავითს გაუბრაზდნენ და უთხრეს, რომ ის მხოლოდ ბრძოლის საყურებლად იყო მისული. არადა დავითმა იცოდა, რომ ის მამის თხოვნით მივიდა იქ და არც წყენია, რომ ძმები გაუბრაზდნენ. დავითმა უზარმაზარი ფილისტიმელი კაცი დაინახა, რომელიც თითქმის 3 მეტრის სიმაღლის იყო. თავზე სქელი მუზარადი ეხურა. ჯავშანი ემოსა და უშველებელი მახვილი ეჭირა ხელში. მას ერქვა გოლიათი. ჩანდა, რომ მის გამარჯვებას იყო ჩვეული. დავითმა გაიგო, რომ გოლიათი 40 დღის განმავლობაში ყოველდღე გამოდიოდა ისრაელიანთა ჯარის წინ და ამბობდა: გამოუშვით, რომელიმე მებრძოლი, რომ შევებრძოლო. ისრაელიანთაგან არავინ იყო საკმარისად მამაცი, რომ მას შებრძოლებოდა. თვით მეფეც კი. დავითს არ მოეწონა, რომ გოლიათი ისრაელიანთა ლაშქარს დასცინოდა და ღმერთის სახელს ცუდად მოიხსენიებდა. ბოლოს და ბოლოს ისრაელი ხომ ღმერთის რჩეული ხალხი იყო. დავითი, რომელიც ერთი უბრალო ბიჭი იყო, მივიდა მეფესთან და უთხრა: მე შევებრძოლები მას. მეფე მიფიქრა, რომ დავითი ძალიან პატარა იყო ამისთვის, მაგრამ ძალიან უნდოდა, რომ ვინმე გოლიათის წინააღმდეგ გამოსულიყო და დათანხმდა. დავითმაც იცოდა, რომ თავისი ძალით გოლიათს ვერ დაამარცხებდა, მაგრამ ისიც იცოდა, რომ ღმერთი დაეხმარებოდა. ამიტომაც უთხრა მეფეს: უფალი მიხსნის ამ ფილისტიმელის ხელიდან. მეფემ ბრძანა, რომ დავითისთვის თავისი აბჯარი ჩაეცვათ და თავისი იარაღი მიეცათ. მაგრამ დავითისთვის ისინი ძალიან ძიმე იყო. სწორედ ამიტომ დავითმა გადაწყვიტა ჩვეულებრივი სამოსით გასულიყო ბრძოლის ველზე, რადგან დარწმუნებული იყო, რომ ღმერთი დაეხმარებოდა. ჩავიდა დავითი მდინარის პირას და 5 ბრტყელი ქვა აარჩია, შურდულით სასროლად. შემდეგ კი უზარმაზარ გოლიათთან შესახვედრად წავიდა. დავითის დანახვაზე გოლიათი საშინლად გაბრაზდა, რადგან ეგონა, რომ ძლიერ ებრაელ ჯარისკაც შეებრძოლებოდა. მან დავითს უთხრა: ძაღლი ვარ, რომ ჯოხებით გამოდიხარ ჩემს წინააღმდეგ. ჩიტებსა და გარეულ ცხოველებს მივგდებ შენს თავს საჭმელად. შეიძლება დავითი სუსტი ჩანდა, მაგრამ ის ძალიან გაბედული იყო. ისეთი გაბედული იყო, რომ ცხვრების მწყემსვისას დათვებს და ლომებს უმკლავდებოდა, რადგან ღმერთი ეხმარებოდა ცხვრების დაცვაში. დავითმა იცოდა, რომ ღმერთი ამჯერადაც დაეხმარებოდა თავისი რჩეული ხალხის დაცვაში და ამიტომაც ასე უპასუხა: შენ მახვილით გამოდიხარ ჩემ წინააღმდეგ, მე კი ყოვლისშემძლე უფლის სახელით გამოვდივარ. ამით მან გოლიათს გააგებინა, რომ ღმერთი ყველაზე ძლიერი იყო და ისიც უთხრა, რომ ფრინველებსა და ცხოველებს მისცემდა მის გვამს შესაჭმელად. ამან გოლიათი კიდევ უფრო მეტად განარისხა. დავითმა აიღო ქვა, ჩადო შურდულში, დაატრიალა და სტყორცნა გოლიათს ისე, რომ მან მახვილის ამოღებაც ვერ მოასწრო. ქვა პირდაპირ შუბლში მოხვდა გოლიათს და უსულოდ დაეცა მიწაზე. თვალებს არავინ უჯერებდა. შემდეგ დავითმა მიირბინა მასთან, აიღო გოლიათის მახვილი და თავი მოჰკვეთა მას. მოკვეთილი თავი კი იერუსალიმში წაიღო. მაშინ, როცა ფილისტიმელები მიხვდნენ, რომ მათი გოლიათი დაამარცხეს, შეშინებულები უკან მოუხედავად გაიქცნენ. ისრაელიანები კი ხმამაღლა ყვირილით დაედევნენ მათ. ღმერთმა თავისი ხალხის გადასარჩენად გამოიყენა დავითი, რომელიც ერთი ჩვეულებრივი ყმაწვილი იყო. ზუსტად ასე დამთავრდა დავითისა და გოლიათის ბრძოლის ამბავი.